მეცხრამეტე საუკუნის 70-იან წლებში სვანეთში მომხდარ ცნობილ აჯანყებაზე საქართველოს პირველი არხი დოკუმენტურ ფილმს გადაიღებს. გაულგავხე ასე ერქმევა ფილმს ხალდეს აჯანყებაზე. მანამდე კი 1875-76 წლების ცნობილი მოვლენები ეროვნულ მუზეუმში გაიხსენეს. დღეს გახსნილი ექსპოზიცია საარქივო დოკუმენტებზე დაყრდნობით თავისუფლებისთვის მებრძოლი და რუსეთის ძალმომრეობასთან დაპირისპირებული მაღალმთიანი პატარა სოფლის მკვიდრთა თავგაწირვაზე გვიყვება. ჩანახატებია გრაფიკული სასამართლო. ეს არის გურუმაჯ გასვლიანი, არი არის ჯოხან ჯოხაძე, შემდეგ არის თუართები ბუღა გასვლიანი და შემდეგ არის გიორგი გასვლიანი. ქუთაისის გუბერნიაში გამართული სასამართლოს მნიშვნელოვანი ეპიზოდები ნიკო ნიკოლაძის ჩანაწერებმა შემოინახა. დოკუმენტებზე დაყრდნობით ირკვევა, რომ სვანეთის აჯანყების ხელმძღვანელთა და მონაწილეთა საბრალდებო საქმე რუსეთის იმპერატორის განკარგულებით სამხედრო საველე სასამართლოსთვის გადაუციათ. სასამართლოზე, რომელიც რუსულ ენაზე ჩატარებულა, აჯანყებულების დაცვა საკუთარ თავზე აკაკი წერეთელს აუღია. აქცერია რომ კავკასიის მეფის ნაცვალმა მიხეილ ნიკოლოზის და რომანოვმა ჩენი მნიშვნელოვნად შეარბილა. დაახლოებით 80% 60 მოკატორგარში მიწისქვეშა ბაღაროებში ციმბირის შორეულ გუბერნიაში გადაასახლეს 60 მოკადასახლებთ. ხა ამას თუ შეერბილებას დავარქმევთ არ ვიცი, მაგრამ ჩამოხრჩობა ქონდათ მისჯილდ. მაგრამ ჩამოხრჩობა უფრო მოგვიერი იქნებოდა. აჯანყების წინა პერიოდისთვის ხალდეში 4 გვარის სულ 19-მდე ოჯახი სახლობდა. სოფელს 11 კოშკი ამშვენებდა. სოფლის ცენტრში კი მაცხოვრის სახელზე აგებული ეკლესია იდგა. სწორედ ამ ეკლესიაში დაბრძანებული კვირიკეს ხატისთვის შეუფიცავთ აჯანყებულებს საკუთარი მიწის დასაცავად ებრძოლათ. მე-19 საუკუნის 70-იან წლებში სვანეთში კალასთებში სვანთა შეფიცვის მიზეზი მეფის ნაცვალის მხრიდან მიწების აზომვა და შემდგომში გადასახადების აკისრება გამხდარა. იმპერიის თავდასხმის ობიექტი პატარა სოფელი რამდენჯერმე გახდა. 32 ადამიანიდან დაიღუპა თავიდან, ხაში შესულები დაიღუპენ. ორნი, გეგი და გივარ გასვლიანები და შემდეგ უკვე დარჩენ კოშკებში, ხეობაში რო გაიხიზნა დანარჩენები. მეომრები ორი დარჩა ბადრი და გიორგი გასვლიანი კოშკებში უკვე აღარ შეეძლოთ სასვლელად და იქიდან გააგრძელეს ბრძოლა. 1876 წლის 1 სექტემბერს გაზეთი დროება წერდა. სვანეთში გაგზავნილია სულ 6 როტა. 300 ქვეითთა ჯარი, 2 მთის ზარბაზანი და 3 კამანდა. ჯარის უფროსად დანიშნულია ღენმაიორი ციტოვიჩი. საბოლოოდ სოფელი მიწასთან გაასწორეს. თავად სოფლის მკვიდრთ კი იქ ცხოვრება აეკრძალათ. სასამართლო განაჩენებიც ექსპოზიციის ძირითადი ნაწილია. ეს არის ღირებულებების ჩვენება, ემარადიული ღირებულება. ების პირველ რიგში თავისუფლებისთვის ბრძოლეს ერთი პატარა სოფლის მაგალითზე ჩვენ ხედავთ, რომ ქართველების სულის გატეხვა შეუძლებელია. გაულგავხე, ასე დაასათაურებს საქართველოს პირველი არხი დოკუმენტურ ფილმს ხალდეს აჯანყებაზე. ახალი პროექტის შესახებ გამოფენის გახსნაზე პირველი არხის გენერალურმა დირექტორმა განაცხადა. ფილმს სოფელ ხალდეში რუსეთის წინააღმდეგ სვანების გმირული აჯანყების ამბავზე გადაიღებენ. გაულგავხე, ეს არის ნაწყვეტი ცნობილი სიმღერიდან, რომელიც ამ აჯანყებულმა სვანება იმღერეს თავის დროზე. ეს არის 30-მდე ადამიანი შეუპოვრათ ებრძოლა თითქმის ერთი წლის განმავლობაში რუსეთის იმპერიას და ეს არის ძალიან ამაღელვებელი და ძალიან დამაფიქრებელი ისტორია. სვანეთის ხალდეს აჯანყების შესახებ გამოფენას დღეს სიმბოლურად საბჭოთა ოკუპაციის დარბაზი მასპინძლობს, სადაც იმპერიული ძალმომრეობის ამსახველი ექსპოზიცია 20 თებერვლამდე იქნება გამოფენილი.